23 წლის განელი შემტევი ნახევარმცველი ბლანკსონ ანოფი გორის დილაში ითამაშებს. ფეხბურთელმა კლუბთან ერთწლიანი ხელშეკრულება უკვე გააფორმა. გარდა ამისა, გუნდი განახლებას განაგრძობს. კლუბის სპორტული დირექტორის ზურაბ ხორგუაშვილის განცხადებით, გულშემატკივრებისთვის დაგეგმილია კიდევ ბევრი სიახლე. ჩვენი ერთი მეკარე გადავიდა გორის გოლში, პავლო ფულაძე, მარჯვენა მცველი გადავიდა სხვა გუნდში, გაფრინდაშვილი გიორგი, ცენტრალური მცველი კალი პორტუგალიის უმაღლეს ლიგაში გადავიდა, ომერი ისრაელში დაბრუნდა, იქ გააგრძელებს თავის კარიერას. ტაირელ ვოუტერიც მალტაში გადავიდა და კიდევ ორმა ფეხბურთელმა დატოვა თავისი გადაწყვეტილებით და მათ მაგივრად რამდენიმე ფეხბურთელი მოვიყვანეთ და კიდევ რამდენიმესთან ვაწარმოებთ მოლაპარაკებას და სეზონის დაწყების წინ ჩვენ პრეზენტაციას გავაკეთებთ და გავაჟღერებთ ამ ფეხბურთელების ვინაობა. მინდა ყველას მათ ვისარგებლო შემთხვევით მადლობა გადაუხადო გაწეული მუშაობისთვის, რაც გააკეთეს მათ ჩვენი კლუბისთვის და მინდა უსურვო წარმატებები მომავალში.